ძალიან ისე რა. ხარისხიანად. ეხლა რისი გაკეთება მინდა? გავაკეთოთ თურქული ქაბაბი. რა ბატონო? ლავაში არ უნდა? არანაირი ლავაში არ უნდა. ამისთვის ოღონდ მოდი გავაქართულოთ რა. ქაბაბი სადაურია? ქაბაბი? ქაბაბ. თურქულია. ან თურქული ან არაბული. თურქული ქაბაბი. ანუ ქაბაბი ხო თურქულია. და თურქული ქაბაბი და ქაბაბი რა მნიშვნელობა აქვს მაშინ? არა, უყურე. ქაბაბს აკეთებენ აზერბაიჯანები, საქართველოშიც აკეთებენ ქაბაბს, მაგრამ აი ესეთი წესით ქაბაბს, როგორც მე გავაკეთებ. მე საქართველოში არ მინახია. თურქეთში რო ვიყავი, იქა ვნახე და მერე რეცეპტი მოვიძე და მოდი გავაკეთოთ. ერთადერთი დარღვევა ისაა, რომ ღორის ხორცია და საქონლის ხორცი შერეული, დანარჩენი ტექნოლოგია დავიცვათ. ამისთვის დაგვჭირდება თვითონ ფარში, მარილი, პაპრიკა, ხახვი, მწვანე ბულგარული, წითელი ბულგარული, ორი ბადრიჯანი. ორი ბადრიჯანი და ერთი ბოთლი ღვინო. ღვინო დასალევად. მოკლედ, ეხლა ნახეთ მეგობრებო რა ხდება. მარილსა და პაპრიკას ავურევ ფარში, ამას დავწვი.